პირაეთერში იწყებს მაუწყებლობას. ახლა ჩვენს ეთერში ინტერაქტივის გრუა, რომელსაც ირაკლი ყურაშვილი და მე მოგესალმებით. სანამ ინტერაქტივზე გადავიდოდეთ, საინფორმაციო გამოშვებას დავუთმოთ რამოდენიმე წუთი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ იმ ახალ ამბებს, რომლებიც ამ დროისთვის განვითარდა ქვეყანაში და ქვეყნის ფარგლებს გარეთ. საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი პარლამენტს მიმართავს რუსეთსა და აფხაზეთს შორის მოკავშირეობისა და ინტეგრაციის შესახებ შეთანხმებასთან დაკავშირებით პოზიცია შეიმუშაოს, რის შემდეგაც ის უშიშროების საბჭოს მოიწვევს. ამის შესახებ გიორგი მარგველაშვილმა დღეს გამართულ საგანგებო ბრიფინგზე განაცხადა. ხელშეკრულება არის საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის წინააღმდეგ გადადგმული კიდევ ერთი უხეში ნაბიჯი. ასეთი შინაარსის ხელშეკრულების გაფორმება გააუარესებს უსაფრთხოებას შავი ზღვის აუზსა და კავკასიის რეგიონში. ხელშეკრულების გაფორმება ეწინააღმდეგება ჟენევის კონსულტაციების ფორმატსა და სულის კვეთებას. იგი საფრთხეს უქმნის ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობას. ამ ხელშეკრულების ამოქმედების შემთხვევაში გაუარესდება ჰუმანიტარული ვითარება და ადამიანის უფლებების დაცვა რეგიონში. რეალური საფრთხის წინაშე დადგება აფხაზეთის როგორც საქართველოს განუყოფელი ნაწილის თვითდამკვიდრება და მომავალი. გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოში საშინაო და საგარეო პოლიტიკის განსაზღვრელი ორგანო არის საქართველოს პარლამენტი, მიუმართავ პარლამენტს უსწრაფეს პერიოდში განიხილოს არსებული ვითარება და შეიმუშაოს პოზიცია. ამ პოზიციაზე დაფუძნებით ჩვენ მოვიწვევთ უშიშროების საბჭოს და დავგეგმავთ შემდგომ ნაბიჯებს ვითარების დასტაბილურებასთან დაკავშირებით. მიმართავ საერთაშორისო საზოგადოებას უსწრაფესად ადეკვატურად შეაფასონ ვითარება და მისცენ შესაბამისი რეაქცია ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტისა და დამოუკიდებლობის შესახებ გადადგმულ ნაბიჯს, განაცხადა მარგველაშვილმა და დასძინა, რომ აღნიშნული თხოვნა პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან პარლამენტში უკვე გაგზავნილია. თუკი რუსეთსა და აფხაზეთს შორის მოკავშირეობისა და ინტეგრაციის შესახებ ხელშეკრულება დაიდება, ჩვენს მიერ შეფასდება როგორც საქართველოს ანექსიის მცდელობა. ამის შესახებ საგარეო საქმეთა მინისტრმა მაია ფანჯიკიძემ ჟურნალისტებს შესაბამის საკითხზე მსჯელობისას განუცხადა. ფანჯიკიძის განმარტებით აღნიშნული ხელშეკრულების გაფორმება სერიოზულად დააზიანებს როგორც ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების ფორმატს, ისე რუსეთთან არსებულ პირდაპირ დიალოგს და აღნიშნული რეგიონებში სტაბილურობისა და უსაფრთხოების დამაზიანებელი ქმედება იქნება. თავად აფხაზებიც კი გრძნობენ, რომ ეს არის მათი უფლებებისა და თვითმყოფადობის შევიწროების მცდელობა. მინდა ამის გამო ერთი მხრივ უაღრესი შეშფოთება გამოთქვა, თუმცა ამავე დროს ვიტოვებ იმედს, რომ ეს ეგრეთ წოდებული ხელშეკრულება რუსეთსა და დე-ფაქტო ხელისუფლებას შორის არ გაფორმდება. საერთაშორისო საზოგადოება ამ საქმეს, რა თქმა უნდა, ყურადღების გარეშე არ დატოვებს. საგარეო საქმეთა სამინისტროს სერიოზული მუშაობა აქვს გაწეული, რომ ამ ხელშეკრულების შესახებ საერთაშორისო საზოგადოება იყოს ინფორმირებული. ჩვენ საელჩოებს მიღებული აქვს შესაბამისი ინსტრუქცია, აცხადებს მაია ფანჯიკიძე. ამ თემას ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივანი ირინა იმერლიშვილიც ეხმაურება. ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივნის ირინა იმერლიშვილის განცხადებით რუსეთსა და აფხაზეთს შორის მოკავშირეობისა და ინტეგრაციის შესახებ შეთანხმება რუსეთის მხრიდან ანექსიის პოლიტიკის გაგრძელებაა. როგორც ჟურნალისტებს ირინა იმერლიშვილმა განუცხადა, რუსეთის მხრიდან ეს ნაბიჯი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის წინააღმდეგ არის მიმართული. ეს არის ანექსისტური პოლიტიკის გაგრძელება, თუმცა ერთგვარი მოდერნიზებული ფორმით, ვინაიდან ეგრეთ წოდებული სახელმწიფოებრიობას აფხაზეთს ამ ხელშეკრულებით უნარჩუნებენ. თუმცა ცხადია, ეს არის ანექსიისკენ გადადგმული ნაბიჯი, განაცხადა ირინა იმერლიშვილმა. მისივე თქმით, ამ საკითხთან დაკავშირებით საქართველოს პარლამენტს მიმართა ქვეყნის პრეზიდენტმა როგორც ქვეყნის ერთიანობის გარანტმა, ხოლო პარლამენტი არის უწყება, რომელიც ქვეყნის საშინაო და საგარეო პოლიტიკას შეიმუშავებს. ოკუპირებული აფხაზეთსა და რუსეთს შორის გასაფორმებელ შეთანხმებას გარკვეულწილად სუვერენიტეტის დაკარგვად აფასებენ და ნეგატიურად მიიჩნევენ თვითონ აფხაზი ეგრეთ წოდებული დეპუტატებიც. როგორც აფხაზეთის დე-ფაქტო პარლამენტის ეგრეთ წოდებული სპიკერი ვალერი გამბა ეხო კავკასთან ინტერვიუში აცხადებს, ის შეთანხმება, რომელიც არსებობს რუსეთსა და აფხაზეთს შორის 2008 წლიდან სავსებით მისაღებია, ხოლო ახალ დოკუმენტთან მიმართებაში უფრო მეტია კითხვები, ვიდრე პასუხები. ჩვენ ყველა დეპუტატს
ასეთი რეაქცია გვაქვს ძალიან ბევრი კითხვაა და ყველა განიხილავს, აანალიზებს და ასწორებს ამ ფაქტს. არ მინდა გამოვიყენო ისეთი ფორმულირება, როგორიც ძალიან ნეგატიური, მაგრამ დაახლოებით ასეთია რეაქცია. იმიტომ რომ ბევრ ადგილას საუბარია სუვერენიტეტის დაკარგვაზე და ბუნებრივია დეპუტატების რეაქცია დადებითი ვერ იქნებოდა, მიუხედავად მათი პოლიტიკური ორიენტაციისა. დეპუტატების მთელი შემადგენლობა რბილად რომ ვთქვათ, არც თუ ისე თანახმა ასეთ რედაქციაზე განაცხადა გამბა. შენ ზურა რაღაც ძველ ბიჭო ხო იცი ამ ბოლო დროს არ შეიძლება ასე ლაპარაკი ამ განცხადებით პარლამენტის ტრიბუნიდან უმრავლესობის ერთ-ერთმა ლიდერმა გია ვოლსკიმ უმცირესობის წევრ ზურაბ ჯაფარიძეს და ზოგადად უმცირესობას მიმართა. კამათი მათ შორის ამჯერად სისხლის სამართლის კოდექსში დაგეგმილ ცვლილებებს მოჰყვა, რომლის გათვალისწინებით უვადოდ თავისუფლება აღკვეთილი პირის სასჯელის მოხდისგან განთავისუფლების ან სასჯელის მოუხდელი ნაწილის მსუბუქი სასჯელით შეცვლის საკითხის განხილვის ვადები 5 წლით მცირდება. უმცირესობა აღნიშნულ ინიციატივას აკრიტიკებს და აცხადებს, რომ რაც ამნისტიით ვერ გაბედეს, აღნიშნული კანონპროექტით ბედავენ. თავის მხრივ გია ვოლსკიმ, რომელიც პროექტის ერთ-ერთი ინიციატორია, ოპონენტებს იმით უპასუხა, რომ ქვეყანაში ერთადერთი დესტაბილიზაციის შემომტანი არის საზოგადოების დეზინფორმირება, დაძაბვა, ბნელი სურათის დახატვა, რითაც მისივე თქმით ნაციონალური მოძრაობა და მისი ლიდერები არიან დაკავებულნი. ვოლსკიმ ისიც აღნიშნა, რომ მიხეილ სააკაშვილის სიტუაციის დაძაბვის გზით ხელისუფლების არჩევნების გარეშე შესვლაზე ღიად საუბრობს. მის ამ განცხადებას ოპოზიციონერი დეპუტატების რეპლიკები მოჰყვა ადგილიდან, რაც შეკამეთებაში გადაიზარდა. ძალიან გთხოვთ, ფარშევანგის ხმებით ნუყვირი ხართ მაქედან. ცოტა წყნარად დაილაპარაკეთ, კარგით გაჩერდით, შეურაცხყოფელი სიტყვების კასკადით დაატრიალეთ და ეს არ შეიძლება ისმოდეს პარლამენტის ტრიბუნიდან. მე მინდა პარტიის ლიდერად აგირჩიონ ბატონო ზურა ჯაფარიძე და ცოტა სერიოზულობა გმართებთ, რა ხელებს იქნებთ. პატივსცემ იმას, რაც თქვენ ამბობთ, მაგრამ საპირისპირო აზრი მაქვს და მაქედან კივილი საჭირო არ არის იმისთვის, რომ მე გამაგონო ჩუმად მესმის. ზურა რაღაც ძველ ბიჭობს ხომ იცი, ბოლო დროს არ შეიძლება ასე ლაპარაკი, ასე დაასრულა გამოსვლა გია ვოლსკიმ. უვადოდ მისჯილ პატიმართა სასჯელის გადახედვის ინიციატივა მომავალ წელს 3-4 მსჯავრდებულს შეეხება, მიმდინარე წელს კი არც ერთს. შესაბამისი განმარტებები პარლამენტის პლენარულ სხდომაზე პროექტის ერთ-ერთმა ავტორმა შალვა შავგულიძემ გააკეთა. დეპუტატების მონაცემებით სასჯელს დაახლოებით 104 უვადოდ მისჯილი პატიმარი იხდის, მისივე თქმით კანონში დაგეგმილი ცვლილებები მიმდინარე წელს არავის შეეხება, მომავალ წელს კი 3-4 უვადოდ მისჯილი მსჯავრდებულზე 15 წლის შემდეგ გადახედვასთან დაკავშირებული ცვლილება გავრცელდება. მომავალ წელს შავგულიძის მონაცემებით ეს კიდევ რამდენიმე პატიმარს შეეხება. შალვა შავგულიძემ ოპოზიციის პასუხად დღეს ხაზგასმით აღნიშნა, რომ კანონში დაგეგმილი ცვლილებები არც ერთ კონკრეტულ პირს არ უკავშირდება. პარლამენტი პირველი მოსმენით საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსში დაგეგმილ ცვლილებებს იხილავს, შედგენილი კანონპროექტით ხდება უვადოდ თავისუფლება აღკვეთილი პირის სასჯელის მოხდისაგან განთავისუფლების ან სასჯელის მოუხდელი ნაწილის უფრო მსუბუქი სასჯელით შესვლის საკითხის განხილვისთვის დადგენილი ვადების შემცირება. კერძოდ მსჯავრდებული უვადო თავისუფლების აღკვეთის მოხდისაგან შეიძლება გათავისუფლდეს, თუ მან ფაქტობრივად მოიხადა თავისუფლების აღკვეთის 20 წელი, ხოლო საზოგადოებისათვის სასარგებლო შრომითთან თავისუფლების შეზღუდვით შეცვლისათვის აუცილებელია, რომ მსჯავრდებულს მოხდელი ჰქონდეს თავისუფლების აღკვეთის 15 წელი ნაცვლად 20 წელისა. შესაბამის გადაწყვეტილებას სასჯელ-აღსრულებისა და პრობაციის სამინისტროს ადგილობრივი საბჭო იღებს. კანონპროექტის ინიციატორები არიან დეპუტატები გიორგი ვოლსკი, ეკა ბესელია, გიორგი თოფაძე, ვახტანგ ხმალაძე, ანი მიროტაძე, გიგი ბუკია, შალვა შავგულიძე. სახელმწიფო უსაფრთხოებისა და კრიზისების მართვის საბჭოს სხდომაზე, რომელიც გუშინ გაიმართა სხვა თემებთან ერთად ოკუპირებულ აფხაზეთში არსებული ვითარება და რუსეთის ფედერაციისა და აფხაზეთის რესპუბლიკას შორის მოკავშირეობისა და ინტეგრაციის შესახებ ხელშეკრულების გაფორმების შესაძლებლობა განიხილეს. პრემიერ-მინისტრის პრესსამსახურის ინფორმაციით ამის შესახებ ნათქვამია სახელმწიფო უსაფრთხოებისა და კრიზისების მართვის საბჭოს განცხადებაში. საბჭოს წევრებმა იმჯერეს მოვლენათა განვითარების ყველა შესაძლო ვარიანტზე და ხელისუფლების მხრიდან რეაგირების მექანიზმებზე. სხდომის შემდეგ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით გავრცელდა საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადება, რომელიც შეთანხმებული იყო სახელმწიფო უსაფრთხოებისა და კრიზისების მართვის საბჭოსთან, აღნიშნულია ოფიციალურ განცხადებაში.
საერთაშორისო საზოგადოება მხარს უჭერს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა საქართველოში რიჩარდ ნორლანდმა აფხაზეთის საკითხის კომენტირებისას ბათუმში ჟურნალისტებს განუცხადა. როგორც ელჩმა განმარტა, ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატი პრობლემის გადაჭრის გზებზე მსჯელობისთვის კარგი შესაძლებლობაა. საქართველოს აქვს საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან მხარდაჭერა. დღეს მქონდა შესაძლებლობა მესაუბრა ამ თემაზე, მაგრამ დავამატებ კვლავ, რომ არ ვიცი თუ როგორ შეცვლის ეს მოვლენებს რუსეთის ჩართულობის თვალსაზრისით აფხაზეთში. ჩვენი დამოკიდებულება შემდეგია, რომ ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატი არის კარგი შესაძლებლობა, რათა საერთაშორისო თანამეგობრობის მონაწილეობით იქნეს გამოძებნილი პრობლემების გადაჭრის გზები, აღნიშნავს ნორლანდი. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში რიჩარდ ნორლანდი საქართველოს ახალ სავიზო რეჟიმს უცხოელებისთვის გამოწვევას უწოდებს, როგორც ელჩმა საკითხის კომენტირებისას ბათუმში ჟურნალისტებს განუცხადა, ყველა ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია რეგულაციების საზღვრებზე და ადეკვატური სავიზო რეჟიმი. ელჩის განმარტებით, ამ შემთხვევაში გარკვეულწილად გამოწვევა იყო ახალი ნორმები ზოგიერთი უცხოელებისთვის, მათ შორის ამერიკელებისთვისაც. რიჩარდ ნორლანდი აღნიშნავს, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და მთავრობის წევრებმა ყველაფერი გააკეთეს, რომ ახალი სავიზო რეჟიმი ნაკლებად პრობლემური ყოფილიყო. საქართველოში მიწისძვრა მოხდა. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სეისმური მონიტორინგის ცენტრის ინფორმაციით 3.3 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრა რაჭაში დაფიქსირდა. როგორც სეისმური მონიტორინგის ცენტრის ვებგვერდზეა აღნიშნული, ეპიცენტრი ქალაქ ონიდან დაახლოებით 6 კილომეტრში მდებარეობდა. გრევის თაობაზე ინფორმაცია არ ვრცელდება. და გამოშვების ბოლოს 19 წლის იოსებ გიორხელიძის გატაცებაში ბრალდებულ ყოფილი კუდისა და სოდის თანამშრომლებს აღკვეთი ღონისძიებად პატიმრობა შეეფარდათ. ბრალდებულები დურმიშხან ხვარჩლიანი, ჯემალ შონია და გიორგი ქალდანი პროკურატურის შუამდგომლობას, რომელიც მათთვის პატიმრობის შეფარდებას ითხოვდა, სრულიად დაეთანხმნენ. დურმიშხან ხვარჩლიანს, ჯემალ შონიას და გიორგი ქალდანს ადვოკატები არ ჰყავდათ, მხოლოდ ერთი ბრალდებულის, ალექსანდრე ჭანტურიას ადვოკატმა ვლადიმერ კიკნაძემ დააყენა შუამდგომლობა მისი დაცვის ქვეშ მყოფის 10,000 ლარიანი გირაოს სანაცვლოდ გათავისუფლების შესახებ, თუმცა მოსამართლემ სრულად დააკმაყოფილა პროკურატურის შუამდგომლობა და 4-ვე ბრალდებულს აღკვეთის ღონისძიებად პატიმრობა შეუფარდა. ასეთი გახდათ ამ დროისთვის განვითარებული ბოლო მოვლენები, ახალი ამბები ამით დასრულებულია, წინ კი საინტერესო ინტერაქტივი გელოდებათ, ამიტომ უნდა დარჩეთ ობიექტივზე. დავბრუნდით ეთერში, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ახლა ჩვენი ეთერი ინტერაქტივს ეთმობა. ჩვენს ტელემაყურებელს და რადიო მსმენელს შეუძლიათ დარეკოს ჩვენთან სტუდიაში ტელეფონის ნომერზე 2-398 105, ასევე დაგვიკავშირდეთ Skype-ით. მისამართზე ობიექტივი 2. სანამ მაყურებლის თუ რადიო მსმენელის ზარ შემოიყვანდეთ, ჩვენ დღეს სტუდიაში გვყავს სტუმრები მოწვეული. ეს გახლავთ უფლება დამცველთა გაერთიანების თავმჯდომარე ნიკოლოზ მჟავანაძე და ახალგაზრდა უფლება დამცველთა ასოციაციის თავმჯდომარე ლექსო კობაიძე. მოგესალმებით ბატონებო და მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან მობრძანებისთვის. ჩვენი ინტერაქტივის მთავარი თემაც ამ თემას შეეხება. ეს გახლავთ კვლავ გახმაურებული და შემზარავი ნავთლუღის ეგრეთ წოდებული სპეცოპერაციის თემა, რომელზეც ხვალ ბრალდების მხარის დაცვის მხარის უბრალოდ მოსმენა მოხდება სასამართლოში და შემდეგ უნდა გამოიტანონ განაჩენი. ბატონო, რა წინასწარი პროგნოზები შეიძლება გააკეთოთ თქვენ? პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ პროკურატურამ დადო ყველაფერი, რისი გაკეთება შეიძლებოდა, თუ კი აქამდე იყო საუბარი რაღაც კონკრეტულ საქმეებთან მიმართებაში, რომ მტკიცებულებების ნაკლებობა, ან მარტო ბაზარის მოწმეთა და იქ სხვა ისეთი ნივთიერმტკიცებულებები არის, აქ ამ შემთხვევაში არის სატელეფონო სადგურებიდან ამოღებული ინფორმაციები, ასევე ნივთიერმტკიცებულებებიც არის, მოწმეთა ბაზა არის სრულყოფილი წარმოდგენილი და ანუ გამართულია საქმე იმისათვის, რომ ის მაღალჩინოსნები, მასშტაბელი ხელისუფლების ეს ბაჩანა ახალაია, დათა ახალაია, ეგრეთ მასტერა და სხვა პირები მიეცნენ პასუხისმგებლობაში საკმაოდ მძიმე, განსაკუთრებით მძიმე დანაშაულებისათვის და მე ვფიქრობ, რომ ამასთან მიმართებაში
აუცილებლად სასამართლომ უნდა დააკმაყოფილოს ეს პროკურატურის მოთხოვნა, მაგრამ ჩვენ გვაქვს გარკვეული ეჭვი, რომ თლად კარგათაც შეიძლება არ წარიმართოს სიტუაცია, იმიტომ რომ ის მოსამართლე, რომელიც არის ამ საქმეზე, სოსო ბუგიანაშვილი, არის კონსტანტინე კუბლაშვილის ნათესავი, ეს ინფორმაცია ჩვენთვის გახდა ცნობილი და ჩვენ გვაქვს აგრეთვე ისეთი მძიმე ტრადიციები, როდესაც მოსამართლეებზე ზეწოლა ხორციელდებოდა ისეთ განსაკუთრებულ საქმეებზე სასამართლოს ხელმძღვანელობის მხრიდან და აქედან გამომდინარე, როდესაც ესეთი რეალიებია დღეს აქ ამ საქმესთან მიმართებაში, არ არის გამორიცხული დაწოლის ქვეშ მოხდეს კონკრეტული მოსამართლე. ამიტომ ჩვენ დღეს არასამთავრობო ორგანიზაციებს იუსტიციის მუშაკები საქართველოს ყოველისათვის ახალგაზრდა უფლებადამცველთა გაერთიანებას, უფლებადამცველთა გაერთიანებას და კიდევ რამდენიმე ორგანიზაციებს ჰქონდა ბრიფინგი ამასთან დაკავშირებით და მოუწოდეთ კონსტანტინე კუბლაშვილს, რომ მოახდენს დაწოლას და ზეწოლას სასამართლო სისტემაზე, იმიტომ რომ ადრე ესეთი რაღაცები ხშირად ხდებოდა, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ამას მოყვება ძალიან დიდი ნებათაღელვა საზოგადოებაში, იმიტომ იმდენად თვალსაჩინო და თვალნათელია, რომ ამ საქმეში ეს პირები უნდა დაისაჯონ, იმიტომ რომ გამოკვეთილია მათ დანაშაული, მე ვფიქრობ გაუგებარი იქნება თუ კი სასამართლო მიიღებს სხვაგვარ გადაწყვეტილებას. და თუ კი მიიღებს სასამართლო სხვაგვარ გადაწყვეტილებას, თუ გაქვთ რაიმე შემუშავებული გეგმა? მე ვფიქრობ, რომ აქ ამ შემთხვევაში თუ კი ესე განვითარდა პროცესები, ჩვენ ადრეს გვითქვია, რომ ეს სასამართლო და ეს სასამართლო სისტემა არის შესაძლებელი, იმიტომ რომ მოსამართლეები, რომლებიც ემსახურებოდნენ როგორც ყურმოჭრილი მონები იმ რეჟიმს და 100% და 0.1% იყო გამართლებელი განაჩენი, არ შეიძლება კლავაც ეს ხალხი რჩებოდეს, მაგრამ თუ კი მართლაც ესე განვითარდა პროცესები, ეს ქვეყანაში საკმაოდ დაძაბავს პოლიტიკურ სიტუაციას, იმიტომ რომ ფაქტურად ამ საქმეზე თუ გამართდა ბაჩანა ახალაია, დათა ახალაია და მასტერა და კიდე სხვა პირები, ფაქტურად ცოტა ხანში შეიძლება ჩვენ ეს ხალხი გარეთ ვიხილოთ. თან გასათვალისწინებელია, რომ პრეზიდენტი მარგველაშვილი საკმაოდ ლოიალობას იჩენს ნაციონალების მიმართ და მე არ გამიკვირდება, რომ აი ამ განაჩენების შემდგომ საერთოდ ეს ხალხი შეწყალებული იქნა პრეზიდენტის მხრიდან და საერთოდ ჩვენ მივიღოთ ისეთი რეალობა, რომ ჩვენს გვერდით აი აქ სხვადასხვა სტუდიებში, ნაციონალებთან დაახლოებულ მედია საშუალებებში უკვე ეს ხალხი არათუ ციხეებში, არამედ ტელესტუდიებში ვიხილოთ. ბატონ ალექსი და ბატონ ნიკოლოზ ორივესთან მექნება ეს შეკითხვა, აი რამდენად დაცული იქნება ის ადამიანები თუ კი გამართლდა, როგორც ახლა თქვენ დაასახელეთ, ახალაიები და ამ საქმეზე კიდევ მსჯავრდებული პირები, რამდენად დაცულები იქნებიან მოწმე პირები, რომელმაც ჩვენება მისცეს სასამართლოზე. და რა თქმა უნდა, ეს საშუალება ყოველთვის არსებობს ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, მით უმეტეს მოგხსენებათ ისინი დღესდღეობით ხელისუფლებაში აღარ არის, მაგრამ სამწუხარო ფაქტია, რომ არის პრეცედენტები, როდესაც ახორციელებენ მოწმეებზე ზეწოლას. ეს თუ მოხდა ისაც ეს თქვენ აღნიშნეთ, ვფიქრობთ, რომ ზოგადად ქვეყნისთვის ძალიან მძიმე შედეგებს მოიტანს. თუნდაც იმიტომ, რომ ესეთი პრეცედენტი წერტილს დაუსვავს, რომ ჩვენს ქვეყანაში არ არის სამართალი. იმიტომ რომ მოგიხსენებათ, რომ ჩვენ მაგალითად იურისტებმა წავიკითხეთ საბრალდებო დასკვნა პროკურატურის და იქ ნათლად ჩანს თუ როგორ მტკიცედ და არგუმენტირებულად არის ამ შემთხვევაში პროკურატურა. თუმცა ხშირ შემთხვევაში პროკურატურა არ არის ხომ ესე არგუმენტირებული, მაგრამ მე კონკრეტულად შემექმნა ის შტაბის შეიძლება, რომ ამ შემთხვევაში მართლაც რომ მტკიცებულებები არსებობს. ანუ რას გულისხმობთ, ეს არის სატელეფონო ჩანაწერები, ეს არის კონკრეტულად ის მოწმეები უშუალოდ, რომელზეც მას ამ ოპერაციაში, მასშტაბურ ოპერაციაში იღებდნენ მონაწილეობას და ასე შემდეგ აღარ გავაგრძელებ. ანუ ეს მიუთითებს იმას, რომ ესე იგი ამ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ საქმეზე პროკურატურა მოწოდების სიმაღლეზეა. და ვფიქრობთ, რომ თუმცა საბოლოოში განაჩენი უნდა გამოიტანოს. რა თქმა უნდა, მოსამართლეზეა და იმედია, რომ ეს იქნება სამართლიანი გადაწყვეტილება. იცით რა, როდესაც საუბარია მოწმეებზე, ხა ქალბატონ ირმასთან დაკავშირებით ყო ასეთ შემთხვევა, ანუ ის პიროვნება, რომელიც გოგაონიანმა და მათმა გაავრცელეს ინფორმაცია, კარგად ვიხილეთ თუ როგორი ზეწოლა მოახდინეს, წაიყვანეს ეს ადამიანი და შემდგომში ათქმევდნენ, შემდგომ ამან თქვა კიდევაც ამ პიროვნებამ, რომ რეალურად იყო მასზე ზეწოლა. დღესაც ეს ხალხი ახდენენ აი ამას და წარმოგიდგენიათ, ეხა ეს ხალხი რომ გარეთ გამბოვა, მერე რა იქნება.
დღეს მე ვფიქრობ, რომ როდესაც ევროსაბჭოს ესეთი რეზოლუცია იქნა მიღებული, სადაც იქ ბაჩან ახალაია და მერაბიშვილი ცოტა ისეთ დადებით კონტექსტშია მოყვანილი და თვითონ რაღაც დაწულა ხორციელდა. აი ეს საქმე უნდა გაუგზავნოთ, აი ეს საქმე, რომელიც ეხა ჩვენ გვაქვს საუბარი და კარგად იხილო, იმიტომ რომ სამი ადამიანი ნიკოლოზ ამ თემაზე გიორგი ფოფხაძე მუშაობს, ჩვენი ჟურნალისტი და წარმომადგენელი. მაგრამ ეს გიორგი ფოფხაძე კი არ უნდა მუშაობდეს ამ საქმეზე, უნდა მუშაობდეს ქალბატონი მაია ფანჯიკიძე, რომლის პოლიტიკა ჩვენს გაუგებარი. ეხლა ჩვენ ამდენიმე დღის წინ გავასაჯაროვეთ ინფორმაცია და სამწუხაროდ მედია საშუალებების მხრიდან ამას არავითარი რეაქცია არ მოყოლია და არც არავის არ უკითხია მაია ფანჯიკიძის აზრი, კონკრეტულად მე მაქვს საუბარი გიორგი ტუღუშის ევროსაბჭოში რასიზმის და შეუწყარებლობის კომიტეტის წევრად არჩევასთან დაკავშირებით. თქვენ წარმოგიდგენიათ 2013 წელს პიროვნება, რომელიც იყო საჯარო დასრულების მინისტრი, ომბუდსმენი და არც მალავს რომ ეს ადამიანი არის ნაციონალური მოძრაობის გუნდის წევრი, ვიზა ამ ადამიანის ევროსაბჭოში დანიშნვაზე მისცა მაია ფანჯიკიძემ. ეხლა მე ვსვამ კითხვას. ესეთი ადამიანს რო შენ უშვებ ევროსაბჭოში, მე რატო უნდა გვიკვირდეს ჩვენ რომ ევროსაბჭო მიიღებს მსგავსი ტიპის დოკუმენტებს და რატო მოხდა ამ ადამიანის გაგზავნა? აი ამ კითხვაზე პასუხი იქნება ვინმე დაუსვას კითხვა ფანჯიკიძეს, იმიტომ რომ ჩემთვის ეს გადაწყვეტილება არის ღალატის ტოლფასი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ პიროვნება, რომელიც საქართველოს სახელით არის წაგზავნილი, იქ ინფორმაციას აწვდის ქვეყნის აწინააღმდეგოდ, რომ ქვეყანაში საშინელებები ხდება და შემდგომში ეს აისახება სხვა დოკუმენტ, რატო უნდა გაუშვა ესეთი ადამიანი ევროსაბჭოში და ჩვენ გვაქვს ეჭვი რომ და მე სხვათა შორის აქვს ინფორმაცია იგივე საელჩოებში სხვადასხვა ქვეყნებისა მსგავსი ტიპის ადამიანები არიან დაახლოებული ნაციონალურ მოძრაობასა და იმიტომაც არის რაღაცა პრობლემები ამ მიმართულებით. ფოფხაძე რატო უნდა აკეთებდეს ამას? ფოფხაძე კი არ უნდა აკეთებდეს, საგარეო უწყება და იქ ელჩები უნდა აკეთებდნენ ამას, რომ გააგებინონ. დღეს სამწუხაროდ ნაციონალური ამ საქმეს რომ არავინ მოკიდა ხელი, ნაციონალების პროპაგანდა, ნაციონალების პიარი, კლავაც ეხა უნდა ვაღიაროთ ეს, რომ ეს ადამიანები კლავაც ათითმოს უგებენ ქართულ ოცნებას. ჩვენ ვსაუბრობთ აქ ობიექტივი, ჩვენ უფლებადამცველები ქვეყნის შიგნით, მაგრამ ქვეყნის გარეთ სხვა ინფორმაციები გადის. ეს საქმე არის აი როგორც ვალო ითხოვდა 3 ტროპი თუ 2 ტროპი მჭირდებაო. აი ზუსტად ეს 3 ესა ტროპი და ანუ მოდიშ და გვაბი დაჭირდათ, 3 გვაბი ადგილზე იქ მოხდა მათი ლიკვიდაცია, იმიტომ რომ მერეში წარმოქმნილი იყო სიტუაცია, რომ ციხეებში ესე იგი საკმაოდ ცუდი მდგომარეობა, რაღაცა იქ აჯაყებები ხდება და ეს ადამიანი 3 ადამიანი შეეწირა აი ამ ყველაფერს. და ეს ჩვენ სამწუხაროდ გულბა ვიწყები ვართ და რომ არა ქალბატონი ირმა და რეალურად წინააღმდეგობის მოძრაობა პატრიოტ ალიანსი ვერც იხილავდა საზოგადოებას სხვა სურათს ქვეყანაში, იმიტომ რომ ციხის კადრებმა შეცვალა მდგომარეობა და ეხლა თუ ბოდიშ და იმ ციხის კადრებს ვერ ვალახებთ, რაღაცა ინფორმაცია მივაწოდოთ ამ ხალხს, რომ აი რა ხდებოდა, როგორ ხდებოდა, აი ეს არ ხდება. და აი ეს საქმე არის ყველაზე თვალსაჩინო მაგალითი, ანუ ეს მე ვფიქრობ გირგვლიანი საქმეზე, აი გახმაურებულ ყველობებზე ნაკლები არ არის, იმიტომ რომ ადამიანები შეწირეს იმის ახალაიას ხუშტურს, რომ რეალურად უნდა მოხდარიყო სურათის დახატვა, რომ ციხეებში რაღაცა ხდება. 3 უდანაშაულო ადამიანი ატარეს ოპელის მანქანით მთელ თბილისში, მიიყვანეს და დახვრიტეს იქ. აი ეს ამაზე მეტი საშინელება რა გადა და მე საკონტროლო გასროლი და ეს გამოდის მე იქ რა ქვია პარლამენტში ჯაფარიძე და მსგავსი ტიპაჟის ადამიანები და კიდევ ნაციონალები და ხმას იღებენ საერთოდ კარგად მოგეხსენებათ 2012 წლის მერე შემძროლები იყვნენ სოროებში დღეს ამ ხალხმა თავი გამოყო და აქ იმასაც ბედავენ რომ რაღაც აქციები მოაწყონ და იქით გადმოდიან შეტევაზე და ეს არის მე პირადად ვამბობ რომ საგარეო უწყების დამსახურებაც იმიტომ რომ ესეთ დოკუმენტები იღება და რეალურად საელჩოების დამსახურებაც იმიტომ რომ ქვეყნის გარეთ სამწუხაროდ ჩვენი იმიჯი არ თუ ისე სახარბიელოა და რატო ხდება ეს საგარეო საქმეთა სამინისტროში ანუ მიზანმიმართულია თქვენი აზრით თუ უბრალოდ არ აი მე საერთოდ ყველა ქმედებას აქვს თავისი ლოგიკა ხო თუ შეხარ მაგ საუბარი ფანჯიკიძეზე ამ გუნდის წევრი ანუ ქართული ოცნების გუნდის წევრი და ერთიანი ძალა ხო აი რატო უნდა გაუშვა ნაციონალი ევროსაბჭოში და სხვათა შორის ეს დაადასტურა ნაციონალზე ისეთი პიროვნება რომელიც ნაციონალური მოძრაობის გუნდის წევრია ეს რა გუნდის წევრი და ისეთ თან მithumetes ისეთი პიროვნება ეს ტუღუში როდესაც ომბუდსმენი ის რო იყო მათ ჩვენ ვერ ვგზნობდით ამდე პრობლემას ვაჟღერებით ხოლმე და ეს ადამიანი პირიქით იძახდა ყველაფერი კარგად არის აბსოლუტურად პრობლემა არ არის არაფერი არ ხდება და მე უცებ მოგვევლინა მოგეხსენება საერთო დასრულების მინისტრად და საერთოდ არაფერი არ გააკეთა ნუ პრინციპში ვერც გააკეთებდა იმიტომ რომ ძალიან ცოტა ხანი იყო მაგრამ ანუ გულისხმობ იმას რომ რეალურად ჭყალებში უправებდა იმ სიბოროტეს
რასაც ჩადიოდნენ აი ერთმა ჟურნალისტმა მაინც ხო შეიძლება დაესვა იმან აღიარა ტუუშმა კიო მე 2013 წლიდან ვარო ანუ დაადასტურა ეს info ხო შეიძლება ვინმეს დაესვა კითხა ქალბატონო მაია რატო გაუშვით ეს ადამიანი ევროსაბჭოში საქართველოს სახელით იქ რასიზმზე შეუწყლების კომიტეტში ეხლა ეს კი იძახის რომ მე საქართველოს საქმეებში არ ვერეო ეხლა თქვენ გჯერათ რომ ტუში საქართველოს საქმეებში არ ჩაერევა და ჩვენ ეს ერთი ინფორმაცია მოვიძიეთ და ეხლა მე კიდევ მაქვს ინფორმაცია და სამწუხაროდ ამის დაზუსტება მიდის სხვა საელჩოებში უშუალოდ ახალაია სახლობლები არიან დასაჯაროებული ინფორმაცია რომ გაუშვეს ტუღუში დასაჯაროებული ინფორმაცია დასაჯაროებულია კი ეს ჩვენ ამოვიგეთ და დაადასტურა და ეს ოფიციალური ინფორმაცია ეს ადამიანი აქამდეც იყო ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროსაც იყო ევროსაბჭოში გაეროშიც არის სხვათა შორის არ გაგიკვირდეთ გაეროშიც არის ეს ადამიანი ტუღუში მაგ საუბარი და შემდგომ 2013 წელს ხელახლა მოხდა ამ ადამიანის წარგზავნა ანუ ვადა ხო გაზდის იქა და შემდგომ ხელახლა ხდება ესა და ეს მე ვფიქრობ არის ჩვენი ქვეყნის რაღაცა ძალიან დიდი რაღაც სისუსტე იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება რომ დღეს საქართველოს სახელით ესეთ ორგანიზაციებში ესეთი ადამიანი გავიგო მე ხიდაშელის ამბავი გინდათ მანდამაის ქალბატონ თინას მაშინ ჩილეში მოუნდა იქ რაღაც კონფერენციაზე ყოფნა ხო შეიძლება ეხლა ამაზე მეტი დიდი ღონისძიება რა არის ევროსაბჭო იხილავს საქართველოს გარკვეულ ეხლა ჩილეში ღონისძიებას წასვლას მე მგონი ჯობდა რომ იქ წასულიყო იქ დარჩა მარტო მე კი რაღაცა ესეთი ეკა ბესელიას რამდენიმე ქართული ოცნების წარმომადგენლის იმედად დავჭით ჩვენ ეკამ საკმაოდ კარგად იგუშავა იქ ეხლა ბევრი რაღაც სხვა მიმართულების კრიტიკის გარდა ეხლა მათ თუ იციან ძალიან კარგად ინგლისური და ესა იმიტომაც ვიღებდით ჩვენ რაღაც კაი გადაწყვეტილებებს ხო ჩვენი ქვეყნისა ანუ მე ვფიქრობ რომ იქაც ღალატის ტოლფასი გადაწყვეტილებები ხდა მიღებული კოალიციის ზოგიერთი წევრის მხრიდან იმიტომ რომ სადაც საჭირო იყო ის ხალხი იქ არ აღმოჩნდა და ამაზეც რაღაცა დასკვნები უნდა გამოიწვიოს ჩვენთვის ეხლა არ მიყვარს ეხლა რაღაცა ესეთი ღალატი ცოტა ესეთი მძიმე ბრალდება მაგრამ აი სხვა რითი უნდა შევაფასო მე საგარეო უწყების ეს გადაწყვეტილება და ის გადაწყვეტილება რომ საგარეო უწყება ძალიან სუსტად გამოიყურება მარტო იქ პიკნიკებზე და რაღაცა თელავში ღონისძიებებზე მარტო არ კმარა იმ ელჩების დაპატიჟება ცოტა სხვა მიმართულებითაცაა სამუშაო და მე ვფიქრობ რომ ეს ადამიანი არ უნდა დარჩეს ამ თანამდებობაზე იმიტომ რომ ყველა ერთ-ერთი ყველაზე სუსტი წერტილი ჩვენ გვაქვს აი საგარეო მიმართულებით ეხლა უნდა ვაღიაროთ ეს და ეხლა ვიღაცას არ ვაწყენინოთ და მოვეფეროთ და თავზე ხელი გადავუსვათ და ამით ვერაფერი ვერ წავ. ეს საქმე, აი ესეთი საქმეები თელმა მსოფლიომ უნდა გაიგოს, რომ რა ვინ ყავდა და ვინ იყო მართლობაში. დღეს სამწუხაროდ ნაციონალებს იმიჯი აქვს ისეთი, რომ ესენი იყო პროგრესული ძალა და სამწუხაროდ ჩვენ გავყარეთ ეს პროგრესული ძალა საქართველოსთან დღეს მოვიდნენ აქ ისინი, რა ქვია, რევანშისტები და რაღაც ესეთი. არ ვიცი, ჩემთვის ეს მიუღებელია. სარიკო, ეთერში შემოვიყვანოთ მაყურებელი, მოგესალმებით, თუ გაცნობთ რომ გავუდინეთ. მოგესალმებით. მარი შვილო, ირაკლი, მოგესალმებით. მოგესალმებით თქვენ სტუმრებს. მე და ამდენი წელიწადია იქვიდექი, სადაც საღიაზრი იყო, სადაც ხედავდი რომ უმრავლესობა ნორმალური ადამიანების ის გაიახლა, უბრალო მოკვდავი ვარ. აი რასაც უყურებდი და აი გაგიჟებული ვარ შვილო და ჩემს გვერდით კიდე რამდენია ჩემნაირი აი განსაკუთრებით მინდა ვთქვა მასმედიაზე და ტელევიზიაზე პულტი რომ არ არსებობდეს ამ ქვეყანაზე ტელევიზორის გადასართველი პულტი ალბათ ჭკუიდან ავიწეოდით იმიტომ რომ აი რუსთავი 2 ყურება და საშინელება ის არის ზუსტად რასაც რუსთავი 2 გადმოცემს იგივეს გადმოცემს იმედი და სხვა ტელევიზიას გლაპარაკი არ არის თქვენზე შვილო იმიტომაც უყურებთ თქვენ აი საოცარია როგორ ასწრებენ ეს მეძებარის აღლებივით ეს ჟურნალისტები ასე სწრაფად მისვლას იმ ადგილებში ჯერ არ არის დამწვარი სახლი უკვე იქ არიან და ამბობენ რომ დაიწვა ეს სახლიო აი გაგიჟებული ვარ ასე სწრაფად როგორ ახერხებენ ყველაფერს ინფორმაციის გადმოცემას ასე ჩქარა ყველას ასწრებენ ყველაფერში აი გაგიჟებული ვარ და პლუს აი რაც უნდა საქმეები გაიხსნას დედიკო ყველა საქმე რომ გაიხსნას ჩვენ ხო ყველა ვიცით ეს ნაციონალური მოძრაობა არის კრიმინალების ბანდა ეს ხო ვიცით შურო და როგორ ხედავთ ეხლა ამ წუთში უყურებთ ამ წუთში სააკაშვილი გვაჩვენეს ეს ავანტყოფი როგორ დასცინის როგორ მოძღვრავს იქიდან კიდე როგორ ბედავს ამას და ამას ჩვენ უსმენთ ამდენი წელიწადია უკვე 2 წელიწადია და კიდე პლუს აი ამ და სხვასაც პარლამენტში ჭკუიდან ვიწერით აქეთ გამოდიან შეტევაზე აქეთ ამოძებენ შვილობრა უმრავლესობას ესენი რანაირად აი გაგიჟებული ვარ და სოდავდა შეიძლება ხალხმა ამას უსმინოს დიდი მადლობა მადლობა სკაიპით გვიკავშირდებიან ირაკლი გამარჯობა მოგესალმებით დაბრუნდეთ ვარ დიახ საუბრეთ ისა მარტოს ვეთანხმები რა ბევრ რამეში მაგრამ ერთს ვერ გავიზიარებ იმას რომ რაც შეეხება ეგეთ მიდგომას რომ
ოცნება, ნაციონალები და სხვადასხვა პარტიები, რესპუბლიკელები, არ აქვს მნიშვნელობა. 25 წელიწადია ჩვენ დემოკრატიაზე საუბარი ხო ზედმეტი 25 წელიწადია ჩვენ ვცხოვრობთ სიყალბეში. არა არჩევნებით გარემოში და როგორ შეიძლება რომ რამეზე კითხვა დაგვებადოს რომ ამას რატო არ იჭერენ, იმას რატო არ იჭერენ. ჩვეულებრივად ჩვენ ვცხოვრობთ პუჩისტურ რეჟიმში და ამის შესახებ მინდა ამ ბატონმა მოგვახსენოს რას ქადაგებს ეგრეთ წოდებული ძალით მოყვანილი და სამხედრო გზით გადავარდნილი ხელისუფლება და ვიმკით თუ არა ჩვენ ამ შედეგებს. ეს კითხვა მინდა დავუწყო ამ ბატონს, რომელიც მადლობ ზარისთვის. დიდი მადლობა. მართლობთ რომ ვერ გავიგე რა სამხედრო ძალით იყო გადაგდებული. ანუ მე როგორც ვიხდი 90 წლების შემდეგ დიახ, და მაგას შეეხო ნუ ეს სამწუხარო რეალობაა რაც მოხდა არავინ არ უარყოფს რომ ეს იყო კარგით მაყურებელმა წინა მაყურებელმა ყურადღება გაამახვილა მედიის როლზე ამ ყველაფერში. თქვენ რას ფიქრობთ? ანუ მე როგორც ყოველდღიურ რეჟიმში რადგან მიწევს ეთერში ყოფნა ხშირია მსგავსი სარები რომელიც წინა მაყურებელს ჰქონდა პოზიცია რომ მედია ძალიან არასწორი კუთხით აშუქებს ამ ყველაფერს და ხშირად უკვე აკრიტიკებენ იმასაც რომ რუსთავიორს მალე ემსგავსება ტელეკომპანია იმედი. თქვენ რას ფიქრობთ ამ ყველაფერზე? რატო შეიძლება რომ გადათამაშება სწორედ ამ გზით ხდებოდეს ერთი მედიიდან მეორე მედია საშუალებაში? მე ვფიქრობ რომ პროკურორები არ უნდა წარმართავდნენ საინფორმაციო პოლიტიკას დღეს, იმიტომ რომ პროკურორებს გონიათ რომ ისე პროკურორის მანტია აქვთ მოსხმული. მიხვდებით რაზე მაქვს საუბარეთ და მე კარგად მახსოვს მე სხვათა შორის მედიის წარმომადგენლებისგან ვიცი უბრალოდ ამ ადამიანებს არ უნდათ ამ გასაჯაროება უშუალოდ თვით მათგან რომ წამოვიდეს ეს ინფორმაცია მაგრამ ყველამ კარგად ვიცით როგორ მიყავდა წამყვანი საინფორმაციო საშუალებების ჟურნალისტების სოჩი როგორ აზეპირებიდებენ ტექსტებს როგორი ინტონაციით უნდა ეთქვათ ინფორმაციები როგორ უნდა წარმოეთქვათ და როგორ უნდა მიეწოდებინათ ეს საზოგადოებისთვის და დღეს ეს ჟურნალისტები საუბრობენ იმაზე რომ რაღაცა დაწოლაზე არის მე აი ჩემთვის იყო გაუგებარი მაგალითად პრეზიდენტის შეხვედრა მედიის წარმომადგენლებთან ორი დღით ადრე ცემენ ხო ნუ თქვენ ტელეკომპანიაზე საერთოდ ეხო ნონსენსია თუ ხდები მედია საშუალებებს ეს ობიექტივი როგორც აქამდე იყო რაღაცა მოძულებულივით ისე ყავთ ეხლაც რომ თუ რა არის ვერ გავიგე ხა თუ ხდები ყველას ობიექტივა რა დააშავა ეს ცალკე საუბრისტება მაგრამ ეს თვითონ მოწყობს რომ ეხა ტაბულასთან და იმებთან შვენივრად აწყო მარგველაშვილმა საუბარი იქ სხვა ნაციონალურობთან დაახლოებით მედია საშუალება მაგრამ 10 დღით ადრე უმოწყალოდ ცემენ ჟურნალისტს შენთვის რაც არ უნდა მიუღებელი მედია საშუალება იყოს რაღაცა კონკრეტული რაღაც განცხადება პროტესტი მაგვარი უნდა ყოფილიყო ბოლოს და ბოლოს დავიბარებდი და რაღაცა თანადგომას გამოვხატავდი ხო და გამოდიხარ და ამაზე კი არ აკეთებ აქცენტებს აკეთებ იმაზე რომ აი თქვენ თუ ვინმე რამე პრობლემა შეგიქმნით მე აუცილებლად თქვენ სადარაჯო და არის ამის ნიშნები რომ ვინ პირიქით იმაზეა საუბარი რომ ხელისუფლება სისუსტეა ის რომ ხელისუფლების რაღაცა რაც ხორციელდება დადებითი იმაზე აერთოდ არაფერი არ მიდის და მიშვებულია ყველაფერზე რასაც უნდა იმას ლაპარაკობენ დღეს ყველაფერი შეიძლება დააბრალოთ ჩვენს არაერთი კრიტიკული განცხადება იგივე ხა ჰაჯიკიძესთან დაკავშირებით იგივე სხვა სამინისტროებთან დაკავშირებით ერთი განცხადება გავკეთებ მაგრამ ყველაფერი შეიძლება დააბრალო ხელისუფლებას მედიაზე რაღაცა დაწოლა ან რაღაცა ის ნამდვილად რო არ არის და რაღაცა პრობლემებს არავინ არ უქმნის ეს ფაქტია და ამის დასტურია ის რომ ინათლება სიტუაცია ისე რომ ქვეყანაში კრიმინალია რაღაცა ინგრევა ქვეყანა და სამწუხაროდ რუსთავიორს უბავენ ზოგიერთები მაგრამ როგორ ჩანს ეხა ტყილა არ არის ნათქვამი მე შემიძლია გაგახსენოთ განცხადება და ალბათ სწორედ ამის მერე იმ კონკრეტულ პასუხს მივიღებ რომელიც კითხვად დავსვი თეატროლკიანმა აღნიშნა პირდაპირ ეთერშივე გიორგი გაბუნიას გადაცემაში რომ მას ძალიან მოსწონს ტელეკომპანია რუსთავი 2 და ის აფინანსებს პირდაპირ თქვა მან ეს რომ იუსტიციის სამინისტროში განხორციელებული პროექტები რომლის რეალიზება უნდა მოხდეს საზოგადოების გაცნობიერების კუთხით ყველა რეკლამა მიდის რუსთავი 2-ში და მან ღიად დააფიქსირა რომ ის არის მაყურებელი ტელეკომპანია რუსთავი 2-ის და ერთ-ერთი გულშემატკივარი. რა შეიძლება ამ ყველაფერს ერთად? პირადად თეატროლუკიანის დამსახურებაა ის რომ გიორგი კალანდაძე, გენერალი გიორგი კალანდაძე რომელიც არის ბაჩაან ახალაიას თანამებრძოლი და ერთ-ერთი აქტიური რომელიც სხვადასხვა ქმედებებში მონაწილეობდა არის გარეთ, იმიტომ რომ მას უნდა წაეყენებინა ბრალი იუსტიციის მინისტრს, მაშინ როდესაც იყო ეს საქმე იხილებოდა და მან არ წაუყენა და რიგითმა პროკურორმა წაუყენა ამის გამო
გამო ეს ადამიანი გარეთ დარჩა. და ამ ადამიანს მე ვფიქრობ, რომ როგორც სხვა სამინისტროებთან დაკავშირებით ძალიან ბევრი კითხვები არსებობს, იმიტომ რომ როდესაც შენ განცხადებებს აკეთებს გავსი ტიპის ამითი, როდესაც საუბრობ მედიასთან მიმართებაში, გარკვეული ამითი მიკერძოება ჩანს ხელისუფლებას არ აქვს, მაგრამ იუსტიციის მინისტრის პოზიციიდან გამომდინარე ეს უკვე იკვეთება, იმიტომ რომ ობიექტივი ეხლა და საერთოდ ობიექტივი მედია საშუალებები უნდა განიხილებოდეს ყველა ერთ ჭრილში და არ უნდა იყოს რაღაცა პრიორიტეტი მიცემული რომელიღაცა ტელეკომპანიას, ხო? ეხლა პრეზიდენტი როდესაც იბარებს მედია საშუალებებს, იბარებს რა, შეხვედრა ხდება. რატო არ უნდა ესწრებოდეს იქ ობიექტივი სხვა გინდა მედია საშუალებები? რატომ? იმიტომ რომ ისინი რაღაცა კრიტიკულები არიან, არის მის მიმართ. აი ეს არის ჩემთვის გაუგებარი და მაგიტომ ვსაუბრობთ იმაზე, რომ პრეზიდენტიც გარკვეულწილად ნაციონალების ინტერესებს გამოხატავს შემთხვევაში. მე არ გამიკვირდება, რომ ბაჩან ახალაია, მერაბიშვილი და იგივე სხვა ნაციონალები შეიწყალოს ამ ადამიანს, მაგრამ მედიასთან დაკავშირებით მე ვფიქრობ, რომ ობიექტივს სჭირდება თანადგომა, იმიტომ რომ ეს ტელევიზია ხა არ მინდათ პირფერობაში რომ არ ყოფილიყო, ნამდვილად არ მოხდებოდა ხელისუფლების ცვლილება. როდესაც საუბრობენ იმაზე 2003 წელს, როდესაც საუბრობდა რუსთავიორი თავს უწოდებდა გამარჯვებული ხალხის ტელევიზიას და ჩვენ რა მივიღეთ იმ 2003 წლის რევოლუციიდან, კარგად დავინახეთ დაკარგული ტერიტორიებით, ბიზნესის დაკარგვით, დახვრეტებით, ანუ რა მივიღეთ, კარგად ხედავთ. ზუსტადაც რომ მე თავად შემეძლია თქვა, რომ ობიექტივია გამარჯვებული ხალხის ტელევიზია, იმიტომ რომ ობიექტივმა ითამაშა დიდი როლი. როდესაც ყველაფერი იყო ჩაკეტილი, აქედან ისმოდა გარკვეული ხმა. მაგრამ სამწუხაროდ ამას ზოგიერთები ვერ აფასებენ და უმადურობა არის უბრალოდ ხელისუფლების მხრიდან, კერძო პრეზიდენტის მხრიდან ის რაც ხორციელდება, მე ვფიქრობ ერთ-ერთი წამყვანი ტელე-რადიო მაუწყებლის მიმართ და იგივე ლიცენზიას რო არ შევახსენოთ მაყურებელს და ამიტომ მე ვფიქრობ რაღაცა ამითი თვითონ პრობლემებს შეიქმნიან, იმიტომ რომ რეალურად რო გადავხედოთ, ეხა ის რეკლამებიც რომ მიდის გინდაც ესეც ხო თავისებური ნიშანია იმის რომ აძლიერებენ იმას, ვინც ურტყამთ. აი თქვენ რო თქვით, რომ აი რა ლოგიკაა იმაში, რომ ფანჯიკიძემ მაგალითად გაუშვა ტუღუში იმაში ევროსაფრთხეში. აი რა ლოგიკაა იმ ტელევიზიების დაფინანსება, რომელზეც ტელევიზიებიც იმას ცდილობენ, რომ სარევოლუციო ფონი შექმნან და როგორმე ძირი გამოუთხარო ხელისუფლებას. აი ლოგიკა მაგი მითხარით. ამ მე არ ვიცი, ბევრ რამეში ლოგიკას ვერ ვხედავ და სამწუხაროდ კიდევ ერთი მაგალითი შეგვიძლია გავიხსენოთ და ამით მედიაზე საუბარს მოვრჩეთ. არის საუბარი ჯერჯერობით, თუმცა არ არის დაზუსტებული ინფორმაცია, თუმცა ასევე სხვადასხვა ჟურნალისტების მიერ ვრცელდება ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ უკვე დანიშნულია ეს ქალბატონი ტელეკომპანია რუსთავიორის ყოფილი საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელი, ამჟამად განიხილებენ ნინო შუბლაძე საზოგადოებრივი მაუწყებლის საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელის პოზიციაზე. ესეც შეიძლება ერთგვარი პარალელი იყოს იმისა, თუ რატომ გადის ამ შემთხვევაში ტელეკომპანია რუსთავიორში თუნდაც სახელმწიფო სახის რეკლამები და რატო არ გადის სხვადასხვა ტელეკომპანიებში, რომლებიც პრინციპში ორიენტირებულია იმაზე, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის ნიშა დაიკავოს. ბატონო, გაქვთ კომენტარი? პირველი არხი რომც არ დაინიშნოს შუბლაძე დღესაც არ გამოხატავს ქვეყნის საზოგადოების და სახელმწიფოს პოლიტიკას. ეს ჩემთვის მაგალითად რუსთავიორი და პირველი არხი დიდად არ განსხვავდება ერთმანეთისაგან. რა, იმიტომ რომ გადახედეთ იქაურ ტოქ-შოუებს, აი ამ ლიბერალებს, ნაციონალებს უკავიათ. სულ 4-5 აკაცი არის რეალურად, რომელიც ტრიალებს მთელი მასმედიის საშუალებით, იგივე ეს ძალით ექსპერტები, რომლებმაც რაღაცა შექმნეს, დაირქვეს თავის ექსპერტები და მიდის რეალურად დღე და ღამე ტვინის გამორეცხვა და საზოგადოების ზომბირება. და ჩვენი გადასახადებით ფინანსდება ეს პირველი არხი. საერთოდ დახურო რა აზრი აქვს ესე ტელევიზიას, რომელიც იგივე ტირაჟირებას ეწევა, რა ტირაჟირებასაც ეწევა სხვა ტელეკომპანიები და არც თუ ისე სასიამოვნოს, ხო? და ვერ გავიგე ჩვენი გადასახადით, ჩვენი ფულით რატო უნდა მოდიოდეს ის რაც მოდის დღეს პირველი არხიდან და მოდის ძალიან ცუდი რაღაცეები და მე ვფიქრობ რომ ამაზე თვალის დახუჭვა არ შეიძლება და რაღაცა იცი რა ხელისუფლება თუ არის ამასაც უნდა მიუდგეს რაღაცნაირად იმიტომ რომ აღარ შეიძლება მართლა უკვე ეხა სამწუხაროდ ობიექტებს ვერ უყურებს თელი საქართველოს და რაღაცა ხო უნდა იყოს ისეთი მექანიზმი შემუშავებული რომ საზოგადოებას მიეწოდოს რაღაცა სწორი ანალიტიკა, სწორი ანალიზი, ინფორმაციები
ანუ დღეს ვხედავთ მხოლოდ და მხოლოდ ერთ ჭრილში ყველაფერს გაჟღერებულს. აი ეს არის გაუგებრობა. ბატონო, მოდით მალე დამთავრდება ახლა სულ 5 წუთი დაგვრჩა გადაცემის დასრულებამდე და ისევ იმ თემით დავასრულოთ, რა თემითაც დავიწყეთ. აი თქვენ ახსენეთ და გუშინაც გაჟღერდა ეს ჩვენს გადაცემაში, რომ მოსამართლე, რომელმაც განაჩენი უნდა გამოიტანოს, ეს ფესიკ ბუგიანიშვილი, გახლავთ კოტე კუბლაშვილის ნათესავი. აი, როგორ უნდა მოგვარდეს მაშინ პრობლემები, ჩვენ ვიცით, რომ ხალხი ითხოვს სამართლიანობის აღდგენას, პირველი მოთხოვნა, რაც საზოგადოებას აქვს, იყო სამართლიანობის აღდგენა ჩვენს ქვეყანაში, რომელიც ჯერ კიდევ განუხორციელებელი დაპირებაა. აი ასეთ პირობებში, როდესაც აი ესეთ მნიშვნელოვან ფაქტს საქმეებზე გადაწყვეტილებას კვლავ ბუგიანიშვილის მსგავსი მოსამართლეები გამოიტანენ, ჯერ არ ვიცით რა განაჩენს გამოიტანს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის რომ წინ და წინ ვიზღოთ თავს, რომ შეიძლება მისი ნათესავია და არ დადგეს ისეთი შედეგი, როგორიც უნდა დადგეს, აი რით შეიძლება ამ პრობლემის მოგვარება, ანუ არაერთხელ ვისაუბრეთ ამ თემაზე, მაგრამ რით შეიძლება და სწორედ იმით რომ თუნდაც დღეს ჩვენ აგვზივართ და ვსაუბრობთ და საზოგადოებას ვაცნობთ იმას რომ აქტიურად იყვნენ ამ პროცესში და არ მიცეს თუნდაც ოდნავ მაინც იმის ფიქრის საშუალებას რომ მან შეიძლება სუბიექტური გადაწყვეტილება გამოიტანოს. საზოგადოება ამ შემთხვევაში ვფიქრობ რომ ვალდებულია რომ შეახსნოს იმ მოსამართლეს რომ ესეთი რაღაცა ზოგადად ქვეყნისთვის არის საზიანო და ეროვნული ინტერესებისთვის არის საზიანო, არათუ პირიქით მაგალითად კონკრეტული ოჯახისთვის არის სასარგებლო, ამ შემთხვევაში ახალების ოჯახს გულისხმობ, იმიტომ რომ თუ მსგავსი ტიპის გადაწყვეტილება დადგება, ანუ სუბიექტური გადაწყვეტილება, რასაც თქვენ აღნიშნეთ, განმეორდები რომ ეს იქნება ქვეყნისთვის საზიანო, იმიტომ რომ არ შეიძლება მართლაც და ესეთი რაღაცა, ესეთი მასშტაბური სიბოროტე, რა თქმა უნდა, ეს დაუშლელობის სინდრომი არსებობდეს ადამიანებში, რომელთაც ამ ხელა სიბოროტეს ჩადიოდნენ და ეს არის ფაქტები არსებობს და ეს გამყარებული არგუმენტები არსებობს. ამიტომ ჩვენ როგორც უფლებადამცველები მოუწოდებთ მსგავსი ტიპის მოსამართლეებს, რომ ვინც დაახლოებულია კიდე რაღაც თავის პოლიტიკური შეხედულებები აქვთ, რომ ამ წნეხიდან, ამ მარწუხებიდან გამოვიდნენ და მიიღონ ის ობიექტური გადაწყვეტილება, რაც ზოგადად მთელი მსოფლიოს სტანდარტს არის. დღეს უგნენესი სასამართლოს თავმჯდომარის მოადგილეები არიან ყოფილი უშიშროების და პროკურატურის სადამსჯელო ორგანიზაციების მაშინდელი ხელმძღვანელები, მაგალითად ჩინჩალაძეზე მაქვს საუბარი, რომელიც იყო ცხეთამთიანეთის პროკურორი, როინიშვილი, რომელიც იყო აჭარის პროკურორი. დღეს სამწუხაროდ ეს ხალხი, როდესაც დაინიშნა ამ სისტემაში, ზუსტადაც იმიტომ დაინიშნა, რომ კონტროლქვეშ ყოლოდათ ეს რეალურად ეს მოსამართლეები და არც ის გამოიგრიცხოთ თქვენ, რომ ის 28000 ფაილი, რომელიც შეიქმნა, იქ მოსამართლეებზეც იყოთ. ამიტომ ეს ხალხი მათ ყურებით ყავთ დაჭერილი, გესმით? და ამიტომ მე ვფიქრობ, იმიტომ ეს ჩვენი პრევენცია რომ მოუწოდეთ მოსამართლეს, რომ მან გამოიჩინოს გმირობა, იმიტომ რომ ამ გადაწყვეტილებას მთელი საქართველო ერის, იმიტომ რომ ამ ხალხმა გაამწარა მთელი ქვეყანა და დღეს ეს ხალხი, რომლებიც ჩვენ აი ეს 29 წლიანი მის მანძილზე ესეთ სისუსრულობდა ქვეყანას, დღეს თუ ამ ხალხის გამართლება მოხდება, ეს იქნება სამწუხაროდ ძალიან ცუდი რაღაცა, იგივე მათთვის და ხელისუფლების. ამიტომ ჩვენ პრევენციის მიზნით მოუწოდებთ მას, რომ მიიღოს ობიექტური გადაწყვეტილება. ჩვენ არ მოუწოდებთ მას, რომ ეხლა არ გვაქვს უფლება, რომ გაამტყუნოს რეალურად ახალაია. როგორც არის საჭირო, ისე მოიქცეთ, მაგრამ რომ საქმეში იკვეთება საქმეში იკვეთება, რომ ნამდვილად ახალაიებმა ჩაიდინეს და მასტერამ ეს დანაშაულებები, წამება, მკვლელობა, ამიტომ იიღონ ის გადაწყვეტილება, რომელიც რეალურად არის. მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მონაწილეობისთვის უფლებადამცველთა გაერთიანების თავმჯდომარე ნიკოლოზ მჟავანაძე და ახალგაზრდა უფლებადამცველთა ასოციაციის თავმჯდომარე ლექს სოკობაიძე გახლდათ ჩვენი გადაცემის სტუმრები. მადლობას მოგახსენებთ კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის. ირაკლი ყურაშვილი, მარი ჯომარჯიძე, უძღვებოდეთ დღევანდელ ინტერაქტივს. ხვალამდე გემშვიდობებით, ხვალ პირველის ნახევარზე კომენტებურად დღის მთავარი თემით შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.